ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, ნუ ალბათ შვაგზაში თუ ვიქნებით და ჩვენ უნდა გავაგზელოთ ეს გზა იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი ევროპა შევქმნათ და ჩავიდეთ უკვე ჩვენი ევროპით, ჩვენ ხო ძველი ევროპის ნაწილი ვართ. ეს არის კლასიკური შატო მთაში, გვაქვს მევენახეობა, მეღვინეობა, ასევე რესტორანი, ჩვენთვის სავიზიტო ბარათი არის ჩხავერი, ასევე გვაქვს რამდენიმე ისტორიული ჯიშები, რომელიც ტაო-კლარჯეთიდან არის, სხვადასხვა ჩვენი ძველი ქართული ტერიტორიებიდან. დასაქმების ნაწილში სტუდენტები არიან ძირითადად დასაქმებული მორიგეობით, ისინი სერვისში არიან, მხოლოდ ადგილობრივები არიან დასაქმებული, სადღაც ალბათ 30 კაცზე მეტზე გადის. სოფლად გვინდა მოტივაცია შევქმნათ, ადამიანებს იმედი, ოპტიმიზმი გაუჩინოთ. ფინანსების გარეშე დიდი საქმეების კეთება შეუძლებელი იყო და აქ წამოგვეშველა ევროკავშირი ახალგაზრდა მეწარმის პროექტი იყო და იმით სასტუმრო მოაწყეთ, ძალზედ გავმართეთ. მთლიანად მინდა ვთქვა, რომ ფაქტურად შეუძლებელიც კი იქნებოდა, რომ ჩვენ ბიზნესი გამართულად კიდევ იყო რა თქმა უნდა ემპარდი, როდესაც ღვინის აღჭურვილობა მეღვინეობისათვის შევიძინეს და ასევე აწარმოეს საქართველოსი, ჩვენ გვქონდა სარესტორნო აღჭურვილობა შევიძინეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ყველა შესაძლებლობის გამოყენება. ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, ნუ ალბათ შვაგზაში თუ ვიქნებით, ეს არის დიდი ფასეულობები. ამ ფასეულობების შექმნას წლები ჭირდება. ეს არის პროფესიონალიზმი, ეს არის პასუხისგებლობა, ეს არის ცხოვრების სტილი, ეს არის კულტურის მოდიფიცირება, ისე რომ იქ იყოს ძალიან დიდი პროფესიონალური და პასუხისგებლობის მომენტი. ჩვენ ყველაფერი კარგი გვაქვს, მაგრამ ამას ცოტა სხვა ფასეულობების დამატება დაჭირდება. მე ვფიქრობ, რომ ცოტათი დრო დაჭირდება. ეს არის ხარისხი, სერვისის ცხოვრების სტილი. ანუ ჩვენ ეს კურსი აი მივდივართ აქეთკენ, ჩვენ უნდა გავაგზელოთ ეს გზა იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი ევროპა შევქმნათ და ჩავიდეთ უკვე ჩვენი ევროპით, ჩვენ ხო ძველი ევროპის ნაწილი ვართ. ჯერ არ ეს ყველაფერი გამოგვივა. ისე არ უნდა გავიგოთ, რომ ევროპული ფასეულობა მხოლოდ ევროპულია, ჩვენ საუბარი გვაქვს დასავლურ ფასეულობაზე. მთლიანად პროგრესული ფასეულობა გვიდა ჩვენ, შეიძლება იმაზე მეტიც გვინდა, ვიდრე მხოლოდ ევროპული არის. და რა თქმა უნდა, საქართველოს ჩვენ ბიზნესმა ზოგადად ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი დიდ დასავლურ ფასეულობაზე და ჩვენ იმაზე მეტი უნდა ვიყოთ, ჩვენ ეს ქართველებს შეგვიძლია.